დღევანდელ გადაცემაში საუბარი გვექნება ლეგენდარულ ქართველ მთასვლელზე მიხეილ ხერგიანზე. მიხეილ ხერგიანზე შეიძლება დაუსრულებლად ისაუბრო და საბედნიეროდ უამრავი ფოტო და ვიდეო მასალა, კინო მასალა არის შემონახული და ეს ყოველივე საშუალებას გვაძლევს, რომ ქართულ მაყურებელს კიდევ ერთხელ შევახსენოთ და კიდევ ერთხელ ვაჩვენოთ ეს ჩვენი ცნობილი ლეგენდარული ქართველი მთასვლელი, რომელსაც ინგლისის დედოფალმა იოსებ კახიანთან ერთად კლდის ვეფხვები უწოდა. ეს ტიტული მიენიჭა იოსებ კახიანსაც და მიხეილ ხერგიანსაც. მიხეილ ხერგიანი თავისთავად ისინი დიდი მოვლენა არის ქართულ ალპინიზმში, რომ ჩემის აზრით და არა მარტო ჩემის აზრით, ეს ფაქტია. იგი ითვლება სამართლიანად ყველა დროის ქართველ საუკეთესო მთასვლად, ყველა დროის. და გარდა იმისა, რომ იგი საქართველოს ყველა დროის საუკეთესო მთასვლელი გახლავთ, იგი ერთხმად იქნა აღიარებული და წლების განმავლობაში ითვლებოდა საბჭოთა კავშირის საუკეთესო მთასვლელად. იმ პერიოდში, როდესაც მიხეილ ხერგიანი ყოფებოდა თავის საუკეთესო ფორმაში და იყო სპორტულ ზენიტში, სამწუხაროდ არ იმართებოდა ესეთი შეხვედრები, არ იმართებოდა იმდენად ხშირი ექსპედიციები საბჭოთა კავშირის გარეთ და ამის გამო მიხეილ ხერგიანს სახელი, ასე ვთქვათ, მხოლოდ საბჭოთა კავშირში ჰქონდა რაღაც გარკვეული პერიოდის განმავლობაში და აი, როდესაც მან მოახერხა პირველი გასვლა უცხოეთში, აი იმ დღიდან მას უკვე უცხოეთშიც იცნობდნენ და იცნობდნენ როგორც საოცარი მონაცემების მთასვლელს. მაგრამ მე ვიწყებ დღეს ცოტა სანამ უცხოეთს დაუკავშირდებით, სანამ უცხოეთთან მივალთ, მანამდე მინდა ორი სიტყვით მოგახსენოთ მიხეილ ხერგიანის პირველი რთული ასვლები, რომლებიც დაახლოებით 50-იანი წლების მეორე ნახევარში მოახდინა მიხეილ ხერგიანმა. ეს არის მწვერვალ წიწუბაშზე მოხდენილი ორი ასვლა, რომლის გამოც მან ერთხელ საბჭოთა კავშირის მეზოლოქროს ჩემპიონობა მოიპოვა, მეორედ საპრიზო ადგილი მოიპოვა. 50-იანი წლების მიწურულს ასევე გაიარა მან ურთულესი კედელი შუროვსკის პიკზე, შხელდაზე ჩრდილოეთის მხრიდან ურთულესი მარშრუტი აგრეთვე. აღსანიშნავია ძალიან საინტერესო მარშრუტი, რომელიც დღესაც ხიბლავს მის ნახველს, ეს გახლავთ დონღუზორუნის ჩრდილოეთი კედელი. ეს არის ძალიან სერიოზული კედელი, დაახლოებით 2 კილომეტრის სიგრძის კედელი, ყინულოვანი მარშრუტი არის, უბრალოდ მოყინული კლდეები, აი ყინულის კომბინირებული მარშრუტი გახლავთ და იმ მარშრუტის გავლა, აი პერიოდში, როდესაც ეს მოხდა და ეს მარშრუტი გაიარა მიხეილ ხერგიანმა მის თანამეწყვილესთან, მის უახლოეს მეგობართან, იოსებ კახიანთან ერთად და ეს გახდათ ძალიან სერიოზული მარშრუტი. იმ თვალსაზრისით, რომ იმ პერიოდში ყინულზე არ იყვნენ ესე კარგად მომზადებულები მთასვლელები, არ ქონდათ ყინულის საჭურველი, როგორც დღეს აქვს ნებისმიერ მთასვლელს და ამიტომ აი ესეთი რთული მარშრუტის გავლა იმ დროისთვის რაღაც თითქმის წარმოუდგენელი გახლდათ. და მით უმეტეს, რომ აი დონღუზორუნის კედელს ბოლოში ჰქონდა და დღესაც აქვს ეგრეთ წოდებული ქუდი, დაახლოებით 80 მეტრიანი ყინულის სისქის კედელი, რომელიც ვერტიკალურია აბსოლუტურად, ზოგიერთ მონაკვეთები დახრილიც აქვს, უკუდაქანების არის, ამიტომ აი ამ მონაკვეთის გავლა იყო განსაკუთრებულად რთული. აი ეს მარშრუტი მათ გაიარეს ისეთ დროს, ისეთ პერიოდში, როდესაც არავინ არ ფიქრობდა ესეთი მარშრუტების გავლას და ეს მარშრუტის გავლა მოხდა სწრაფად სიარულის ხარჯზე. და ეს იყო ასე ვთქვათ, შეიძლება ჩაითვალოს და შეიძლება ითქვას, რომ მიხეილ ხერგიანი იყო ერთ-ერთი იმ მთასვლელთაგანი, რომელმაც საბჭოთა კავშირში, არ მარტო საქართველოში, საბჭოთა კავშირშიც დაიწყო ძალიან სერიოზული ეტაპი, ახალი ეტაპი ალპურ სტილში და სწრაფად სტილში, აი იმ სტილში, როგორც სტილშიც დადიოდნენ იმ პერიოდში ევროპაში. აი ესეთი სტილი შემოიღო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ამის შემომღები მიხეილ ხერგიანიც იყო საბჭოთა კავშირში. გარდა ამ ასვლებისა, აღსანიშნავი არის აგრეთვე ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით პირველი სასიმაღლო ოქროს მედალი, რომელიც მიხეილ ხერგიანმა მოიპოვა კომუნიზმის პიკზე ასვლისას. მასთან ერთად იმყოფებოდნენ ჯგუფში იოსებ კახიანი, მიხეილ ხერგიანი, ჯუმბერ მეძმარიაშვილი და ლევან ახვლედიანი. აი ამ ჯგუფმა გაიარეს სწორედ ეს ურთულესი ახალი მარშრუტი კომუნიზმის პიკზე, რომელსაც დღესაც ქართველების გზას ეძახიან და ამ ასვლისთვის მათ ოქროს მედალი დაისაკუთრეს. 1969
55 წელი. საბჭოთა კავშირის უმაღლესი მწვერვალი კომუნიზმის ტიპი. სიმაღლე 7495 მეტრი. მწვერვალზე ავიდნენ იოსებ კახიანი, ლევან ახვლედიანი, ჯუმბერ მეძმარიაშვილი, მიხეილ ხერგიანი. ეს იყო მიხეილ ხერგიანის პირველი ოქროს медаლი და მისი დიდ მთავრობას პირველი აღიარება. და შემდეგ მიხეილ ხერგიანი ისევ და ისევ პამირზე, ტიან-შანზე, საფრანგეთის ალპებში თუ ინგლისის შიუხებში, კავკასიონზე თუ დოლომიტებში. ყველაზე გახმაურებული ასვლა მიხეილ ხერგიანისა და ყველაზე ლეგენდარული ასვლა ეს გახლდათ უშბის სარკის გავლა. 350-400 მეტრიანი აბსოლუტურად ვერტიკალური კედლის გავლა. ეს მოხდა 1964 წელს. ეს და ამასლისთვის მიხეილ ხერგიანმა ოქროს და მისმა გუნდმა ოქროს მედლები დაისაკუთრეს. ეს იყო ძალიან რთული, ტექნიკურად თითქმის წარმოუდგენელი ასვლა, იმიტომ რომ იმ დროისთვის და შემდეგმა ჯგუფებმა ეს მარშრუტი და ეს კედელი გაიარეს უამრავი ხელოვნური საყრდენების გავლით. ეს ნიშნავს იმას, რომ იხვრიტებოდა კედელი, იქ ეთქვამოდა სპეციალური პალური, რომელსაც შლამბური ეწოდება და ესე პალოდან პალონზე ხდებოდა გადასვლა და ეს მეთოდით გაიარეს ეს კედელი და მიხეილ ხერგიანმა ეს ცოცვით გაიარა და ეს გახლდათ რაღაც საოცრება იმ პერიოდში. 1964 წელს მიხეილი აწყობს ისტორიულ ასვლას ჩრდილოეთ უშბის აღმოსავლეთ კედელზე, რომელსაც უშბის სარკეს ეძახიან. ამ ასვლის ერთ-ერთი მონაწილე შალვა მარგიანი იგონებს. 7 დღეს მოვდით ასვლას. 6 დღეს ასეთი ამბავი მოხდა. მიშა როგორც ყოველთვის მიდიოდა და ყოველთვის ჩქარობდა კედელზე ბიდის. შეგეიარა 20 მეტრო, ვერცად ჩვეულებრივი პალოს დასასვენი ადგილი ვერ მონახა. შლამბურების დახარჯული ჰქონდა, ვერც მიდიოდა და ვერც გამბორგდებოდა. თითებით ჩამოეკიდა პატარა გამოშვენილებს. როდესაც გაუძლებდა თითები, მიხვდა რომ თვითონაც იღუპება და ჩვენს გადაგჩეხავდა. იწებო შეიხსენით თოქი დაგვიძახა. არ ვესნით თოქს. დაუძახეთ ყველამ. მიშას როცა უჭირდა ხოლმე. ყველაზე სიმღერას წერდა. და ახლაც სიმღერა დაიწყო. ვოიდილივო. ეს ვედრებასავით სიმღერაა. სასწაული საქმე მოხდა. და ძალა მონახა, როგორ შეამაგრა. თავი და როგორ გავიდა სამშვიდობოს მერეც უკვირდა ყველას. მის ადგილას ვერც ერთი ჩვენგანი ვერ გააკეთებდა ამას, იმიტომ რომ იქ გადარჩენა შეუძლებელი. აი სწორედ 64 წლის შემდგომ იწყება დაახლოებით ამ პერიოდში უბრალოდ იწყება მიხეილ ხერგიანის პირველი გასვლები უცხოეთში და აღსანიშნავი არის რამოდენიმე მისი მოგზაურობა უცხოეთში, კერძოდ პირველ რიგში რა თქმა უნდა ეს მნიშვნელოვანი პირველი გასვლა ერთ-ერთი იყო სწორედ ბულგარეთში კანიონებში ვარჯიშობდნენ იმ დროს იმ პერიოდში და მიხეილ ხერგიანმაც იქ რაღაც საოცრებები გააკეთა. საოცრებები, როდესაც მისი მეწყვილე ერთ ადგილას გაიჭედა, ასე ვთქვათ, ვერ გამიდიოდა წინ და მოსაძლებელი იყო რომ მოწყვეტილი იყო იგი. მიხეილ ხერგიანმა ქვევით რომელიც ამ დროს დაცვაზე იდგა, უთხრა რომ კარგად დადექი მან თუ გაიარა ის მონაკვეთი, გაასწრო გვერდზე აუარა, ავიდა ზემოთ დაარტყა პალო და მიიღო ეს დასვლა. ესე იგი რაღაც საოცრება გააკეთა და ამ ეს ხდებოდა უამრავი მაყურებლის თვალწინ, იმიტომ რომ ეს მწვერვალზე არ ხდებოდა, ეს ხდებოდა კლდეებზე. ჩვენი სამშობლოს ეს ულამაზესი მხარე მრავალჯერ გამხდარა ვაჟკაცობის გამოსაცდელ სარბიელად. ვანესი უშბა და მიხეილ ხერგიანი ალპინისტური სპორტის საეტალონო სახელებად იქცნენ. სწორედ ამ მამაცი მთავრდელი სპორტის დამსახურებული ოსტატი მიხეილ ხერგიანის წინამძღოლობით საქართველოს სპორტ კავშირმა და მთავრდელთა ფედერაციამ კავშირის 50 წლის თავის საიუბილეო დღეებში მოაწყო მასობრივი ალპინიადა უშბის მწვერვალზე. უშბას ბევრჯერ ახსოვს ნაცად ვაჟკაცებთან შერკინება და ბევრჯერაც გაუჭბილებია ისინი. მაგრამ ასეთი ხალხმრავალი სტუმრობა ალპინიადა უშბისათვის ჯერ არავის გაუბედა.
5 უშიშარი მთავმსვლელი, მათ შორის ჩვენი სტუდიის კინოოპერატორი იური ბარამიძე, შეუდგა ამ გაბედული განზრახვის განხორციელებას. მთაში უფრო მალე იღლება კაცი ვიდრე ბარში. საგზავსა და აღჭურვილობაზე რომ არაფერი ვთქვათ, აქ ჰაერის წნევაც ზედმეტთვის თათათვება ადამიანს. უშბის პლატო. მწვერვალისაკენ მიმავალი სახიფათო ბილიკების სწორედ აქედან იწყება. სტაპრის ჩადოხარივით უშბამაც იცის გზებზე უძნელეს დაბრკოლებას აღმართვა. ერთ-ერთი ასეთი დაბრკოლება ქარბუქი და უამინდობაა. ხელსაყრელი ამინდის მოლოდინში ალპინისტ ხშირად უხდება გაუთვალისწინებელი ღამის თევა მარადყინულოვან მთებში. გადამწყვეტი შტურმის წინ ექიმი მუსელიანი კიდევ ერთხელ ამოწმებს სიმაღლის გავლენას მთავმსვლის ორგანიზმზე. რამდენი ხიფათია მოსალოდნელი უშბისაკენ მიმავალ ამ მოლიპულ გზაზე. მაგრამ რისხანე უშბის დაძლევის სურვილი ყოველგვარ განსაცდელს ჩრდილავს. მით უმეტეს მაშინ, როცა შენს გვერდით არის მიხეილ ხერგიანი, მეგობრის საიმედო საფრდენი და მწვერვალთა უდრეკი დამთრგუნველი.